Да, член Винцес, когда Картия не была, но соорганизация Чкупи, Винчев, да, Гид Мачорис, Эсмера, да, Захал Газул, Центр, Сауда, Схода, Схода, Аромат Генлеби, он это давал организация, так сказать, Цина, Старис, Мумза, Деба, Дафина, Сабиса, Итхебира, Гагет, Деба, Винга, Гагет, это все шем. Андрей, это Тули, Андрогори, он был лаприца организация, Эсмера, Башен. Шени пункт себе, ам проекти, да, и гауту арам сменили, ам сад запхулу сколоши, да, рад теме бирго, шен ту сайн дэрис. Тоя, охилла, я бы тимит ору, чвен сгиди михали ситуа кэтэвды, тимит ору сайн дэрис, о проекти, гарда миса, уртия тоба гуцав даймс, оре тэтмэди калакис арму мадгэнэв тал, ромлэ бит чама сулэ бирго, нэс хода схо регион дэн да, нишнолан и гоис пакти цра, уэц на бод ит рогорц схо ада схо кутхис арму мадгэнэвс, адам ёнэвс, ган мокцов матиян тавиян тэц хоро бис цэсэвс, да, асэ шэндэк да, нишнолан и гоис Ситро, кавацани, тертманец культура, азербис, мимо слахте, вот это асишен. Да, сулда, атиден торметивный сис, парглепшика има, это сулда, сазаплоскола, да, ман, брайми, как дзереба, твой книга. Скауси, ахалгазули инициативы, мудмиват, конхорциал, дебачунс проект, схвате, схвате, центр, пши, арамар, докуда, и сахалгазули, центр, арамар, схвате, центр, пши, да, и медимоксро, ахалгазули, кидеви, актив, урабенда, чуен, спинасура, цаурги, организацию, кутхит, максимал, урат, силоптро, скауси, инициативы, стапина, себа, мудмиват, мохтес. Занди, дима, тоба, туки, гина, трайми, стамет, трайми. Кену, эртиарис, талеса, интересуа,
тренингებზე დასწრება, ეს ლექცია, სემინარები, მაგრამ მეორე ალბათ არანაკლებ მნიშვნელოვანი რაც იყო, იქ ჩამოყალიბებული ურთიერთობები, რომლებიც არ შემოიფარგლება მხოლოდ ასე ვთქვათ, მეგობრული წრით და ეს აი სიყვარულით და ასე შემდეგ, ანუ გადავიდა საქმიან ურთიერთობებში. ყველამ კარგად იცის, ეხლა საკმაოდ აქტუალურია ეს თემა პანკისის ხეობას დაკავშირებით. პანკისიდან ჩვენ გვყავდა არაჩვეულებრი ადამიანი, ჩვენი ცენტრის, ერთ-ერთი ცენტრის წევრი, თორსო თელავის ცენტრის წევრი იყო ეს ბიჭი, რომელმაც ძალიან ბევრ სტერეოტიპს, ასე თქვა, სტერეოტიპის დამსრულება დაიწყო საზაფხულო სკოლაში. კისტი. Კი ბატონო, კისტი იყო, ეთნიკურად კისტი, რომელმაც ძალიან ბევრ, ну, უნდა ვთქვა, ეს ცუდია, მაგრამ ფაქტია, რომ ასე იყო, რომ ბევრი მათგანი არ ფიქრობდა ისე, თუ შეიძლება პანკისში მცხოვრებ ადამიანსაც ჰქონდეს ისევე ინტერესი, როგორც სხვა ახალგაზრდებს. აი, ამ ადამიანის პირადი მიზანი იყო. ანუ მათგანს იმათ სტერეოტიპები ვთქვა სხვა ეს. ხო, შეიძლება, არის, ამ ბიჭს საკმაოდ დამსხვრეული ჰქონდა ეს სტერეოტიპი და ძალიან საინტერესო სიტყვები თქვა, რომ მე როდესაც მივხვდი, რომ თუ არ გავიდოდი გარეთ და ჩავიკეტებოდი ამ რეგიონში, ვერ მივახსნებდი იმას, ისი გაკეთებაც მინდოდა, ანუ თან პირველი ტრენინგი იყო, როგორც მან აღნიშნა, ანუ დასწრება პირველად შედგა მისი ამ ტრენინგზე და ანუ ძალიან მაყოფილი იყო და გარდა ამისა საინტერესო იყო ის, რომ ერთად რაღაცა მოწვევის სტილში გამოგვივიდა, ეხლა ჩვენ ხვალ ვიყავით მასპინძლები და მოდი შევცვალოთ, ეხლა მე ვიქნები სპინძელი და რაღაც გავაკეთოთ ეს კლიმატ ყეში გასვლა, რაღაც ურთიერთობები, შეიძლება მივცეთ სხვა ტიპის, არა თქვა რაღაც პიროვნული განვითარების კომპონენტი არ კარიერული წინსვლა, რამედ გართობა, დასვენება, ჯანსაღი ცხოვრება, აი თავისუფალი ურთიერთობები. მე ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის კიდევ ერთხელ მომფეს კარიერული წინსვლა და ასე შემდეგ კომუნიკაცია და შემდეგ, თუმცა საქართველოს ყველაზე მეტად რაც ჭირდება დღეს არის სწორედ ის ურთიერთობები, რომლებიც ჩვენ გაგვიჩნდა ამ ადამიანებთან, მათ შორის ეს იყო ეთნიკურად აზერბაიჯანელები, ეთნიკურად სომხები. Какие машины я смотрел, да, сейчас какие-то хотя, ну, положим товар, договор пикро, прям и реам проект, чем она делала. Информация, რომლებიც დამატებით ტრენინგებიდან მივიღე, ასევე კონტაქტები, სანაცნობო წრე და ზოგადად ადამიანები, რომლებიც ამ პროექტმა და ზოგადად პიტამ გამაცნო. Проект исхватил. Мы მხოლოდ იმის დამატება შემიძლია, რომ ეს პროგრამა არის ნამდვილად ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ მოხდეს სხვადასხვა რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდების დამეგობრება, მათი ინტეგრაცია, კულტურათა შორის დიალოგი შედგა ახალგაზრდებში და ვფიქრობ, რომ ეს არის კიდევ ერთი შესაძლებლობა იმისი, რომ მოხდეს სხვადასხვა ეთნიკური წარმომადგენლების, სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლების, ახალგაზრდების დამეგობრება, გაცნობა და ამ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ადათწესების და ჩვეულებების ერთმანეთზე გაცნობა. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ მომავალ საქმიანობებში, ტოლერანტობის, სამოქალაქო ცნობიერების და ინტეგრაციის მხარდაჭერის პროგრამა ეკავილაძე ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის კოორდინატორი, აკაკი საღინაძე ახალგაზრდული ცენტრის მმართველი საბჭოს წევრი და ესმერალდა კუპრაძე ქუთაისის ახალგაზრდული ცენტრის წევრი. ქუთაისის საზაფხულო სკოლაზე ვისაუბრეთ ჩვენ. ჩვენ წინ გველოდება რეკლამა და რეკლამის შემდეგ სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით.